გამარჯვებით, ვიყოთ მეგობრებო. Ქართული ერთობის დარბაზის დრო დადგა ტელევიზიაში და ცოტა მოგვიანებით იქნება მეცნიერთა კონგრესი. Ანუ ამ 3 საათის განმავლობაში ძალიან სერიოზულ პრობლემებზე იქნება საუბარი. Პირველ ნაწილში ჩვენ ვიქნებით წარმოდგენილი სამი პიროვნება, მე როგორც ყველა ქართველი და საქართველოს ყველა მოქალაქე და ქვეყნის გარეთაც ბევრი ნახე, ვამაყობ იმით, რომ ქვეყანას ჰყავს ისეთ პიროვნება, როგორც რომან რუროვა. Mă agar ce am utilizat mistitulepsta, zari bedniere, barom, aseti hedvista, aseti subhedulobista, aseti realuri, mokmendevis, kaci u haus, romes azi mimačnie, rogaci levit medi potențiali, kaci levit unde se usmenden mistitulepsta, care roneși, da, am avut rus, a ja se vedi, pati viselom ide da udasturu, patun vahši žvanias, ძალიან დიდი გამოცდილების მქონე პიროვნებას, როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის გარეთ და 7 თუ 8 ქვეყანაში უკვე მისი მართვის სისტემა დანერგილია საქართველოს გარდა. Ძალიან ძლიერი შეხედ მოსაზრებების და ის რაც ჩვენ გვაქვს შექმნილი მეცნიერთა კონგრესში პროგრამები, ერთ-ერთი სერიოზული საფუძველია სწორედ ბატონი ვახში ჟვანიას ხედვა. Აი ესეთი ორი საინტერესო პიროვნებით ვიწყებთ ჩვენ დღევანდელ შეხვედრას და ეს სამეული მიულოცავთ ქართული ერთობის დარბაზის ხელმძღვანელს ბატონ ჯუმბერ კოპალიანს, ასე იგი 85 წლის იუბილეს, ეს არის უღირსეულესი კაცი და თქვენ მითხარით ბატონო რომ უნდა მიულოცოთო და თქვენს იმასაც ვასრულებ, ასე იგი ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი ეროვნული მოძრაობის სათავეებიდან მოდის და ყოველთვის იყო შემრიგებელი და ყოველთვის იყო პიროვნება, რომელიც კონფლიქტებს აგვარებდა, აწესრიგებდა. მომრიგებელი. დღესაც ეს განწყობა ქონდა მას, უნდოდა რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი შექმნილიყო. ყველაფერი წინ არის, ყველანი გავერთიანდებით ამ იდეის ირგვლივ, იმიტომ რომ ამ იდეასთან დიდი პიროვნებები იყვნენ დაკავშირებული. საუბარია ბატონი მერაბერძენიშვილი, ბატონ რეზოჩხეიძე, ბატონი არნოლდ გიგეჩკორი, ბატონი ანზორ ერქომაიშვილი ოცნებობდნენ იმაზე, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი, ესე იგი, ეს ის ხალხია, ვინც დააფუძნეს ქართული ერთობის დარბაზი. ბატონ რომან რუროა ერთი მთავარი დამფუძნებელი გახლავთ აი სწორედ ამ პიროვნებებთან, ნუ კიდე იქ გივითოიძე, ომარ მხეიძე, თემურ გუგუშვილი, საოცარი პიროვნებები, რამაზ ყურაშვილი, აი ესეთი შემადგენლობა არის, რომელმაც დააფუძნეს და ის რაც მათ მიიღეს გადაწყვეტილება, მე ვაპირებ ბატონ რომანთან ერთად და შემდგომ ბატონ თემურ გუგუშვილი კიდე ერთხელ წავიკითხოთ და ნახოთ ჩვენ როგორც კი ეს არჩევნები დამთავრდება, რას მოაწერეს ხელი, ანუ ერთი სამშობლო, ერთიანიერი გაერთიანებული სახელმწიფო მოქმედების დროა. ეს ძალიან დიდი ხნის წინ, ჯერ კიდევ ძველი ხელისუფლების პერიოდში ყველას უგზავნიან ამას და თვლიან ისინი, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი, ანუ ეროვნული თანხმობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩვენს ქვეყანას წაიყვანს წინ. Მე ბატონ რომანზე ისე თქვენს რომ ესე იგი ემზადოთ ამისთვის, ეს არის ქართული ერთობის დარბაზის მიერ ძალიან დიდი წინააღმდეგი იყო ეს წიგნი გამოცემულიყო, მაგრამ ჩვენ გამოვეცით სწორედ ქართული ერთობის დარბაზმა და მეცნიერთა კონგრესმა, მინდა ვიცხოვრო ბედნიერებით სავს სამშობლოში. მე ამ წიგნით დავდივარ საქართველოში და ქვეყნის გარეთ ყველგან და ვეუბნებით, რომ აი ეკონომიკური, როგორც იტყვიან, ესე იგი პოტენციალის ეზო, აი რა შესაძლებლობები გააჩნია, ვთქვა, თუ ადამიანები ძალიან სწორად და ორგანიზებულად ვიქნებით. ამავე დროს ჩვენ ყოველთვის ერთი რამ, რომელიც მე მკლავდა და ბატონ რომანს მინდა გავახსენო, მე ალბათ ამის თაობაზეც ისაუბრებს, ბატონი თამაზ ბუთხუზი, აი რას წერდა და რას წერს და რა პოზიციაზეა დღესაც. გონება დაქვეითებულმა ადამიანებმა საქართველოს ეკონომიკა გაანადგურეს, რისი აღდგენა და განვითარება საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს და თუ ეს ურთულესი პრობლემა როგორმე დავძლიეთ და შევძელით, ამ დროისთვის პოლიტიკურ ხაზზე საქართველოს შეიძლება ვეღარც ვიპოვოთ, ვერ დავძლიეთ მოკლე პერიოდში, ვეღარ ვიპოვოთ, რადგან საქართველოს შიდა და გარე მტრებმა შესაშური სიმძლავრით გაანადგურეს შიდა ეკონომიკა საბაზრო ეკონომიკის ამოპარებით. ხაზგასმა უნდა, საბაზრო ეკონომიკა კარგია, მაგრამ ამოეფარენ და არც იციან, რა არის საბაზრო ეკონომიკა. იგივე მტრები ანადგურებენ განათლების, ნეობის, კულტურის, ჯერ კიდევ შემორჩენილ საფუძვლებს, რითაც ქვეყნის განვითარების ამოცანების გადაწყვეტის იმედი იკარგება. ამის საპირისპიროა, რასაც ამბობს ოპტიმისტურად ბატონი, ესე იგი ეთანხმება ამას ბატონ რომან რუროა, მაგრამ ამბობს საპირისპიროდ.
Minda, tu ce ai întrebat? Minda vitschovru, bednire vitschov se samșebloș. Ești pe la peri, Roman Burua se zua. Ești asta ulie, pe la peri. Me picro, pima so, pe la hemzvaneli. Asta e albat, ramdeni mi-a sakartuloși, me vam bob de adrelo, suliere vi se zua, cu atât sa mera berzeni șultanare, dacă și revoli, mi se zua, ara cartul, eu șef, de cartul, i-am ohval, dar om șehval, da mousmen, Isra Gaketa, batonma Roman Burua, mitru, pe la pericina. Araperi, ăla prez da iubițcăp, ăla e depresie, ăla e izgan, gamu, ăla da iubițcăp, tu ești macat, mai ești zlu, mira to vești zlu, paset cu atavi zlu, roman nu luam, roman s-a cepzodne, zalian serios zlu, magram, tkva, me vici raune gava, ca tu da gaciunem, tu vina varu, da șekuna tavi si tavi. Me mihvar sa damiane, vi romne vici knian sa gutar tavs, e sa damiane, vi romne plen politica, și vin sa gutar tavi șekuna, da vin mes. Camuda vinmes, hatrit, da vinmes, hardace literari. Adamene, rolul meu, sabutari, tavi șekunes. Esare sim didre, ce ne cuetmes. Ai ori Adamene, vin zrezakaris. Ai Adamene, ma, holguare vinmes, atkmaunda, sazugaduie baisia, urtirtobe, zgare șera, perigamundi, smagram, ara, piriki, sabutari, tavs, mothoves, da sabutari, tavi da ajenes, salian zime, pascu izgiblubi, sinașe, da, șekunes, kidevas. Ai ager, rasters, padoni romanul lua, avirci od Adamene, bi. Roblepsac kartuli suli akt, magram esmit soplio sutkva, ai planetaruli azunebis adamiani. Man tkva kargat kartuli suli, tam soplio sutkva. Aravis ase ertat arshe uvertebia, ez kvalaperi, ai rogor kartulat, rogor kargat tkva, ez ari gagzeleba, Ilia Čavčavadzis natkva misarom, ka sakartulu eviz bunebidan gamundinare, unda imartebodu. Sa imiz gagzeleba, ez niadagis teorii, somiliz, dacă și revoluția sorit, Ilia Čavčavadzis. Aia, batonii romani, unicalul rames dițihe, arsul is analizis gareșe, arsul și Čavčević. Arsul is analizis gareșe, arsul și Čavčević. Rato Čavčević, sen chiar ga analizez, aramed uarhopen, ebzvian, acriticeben, magram analizi, iar ga uketebiat, batonii romani, ibi si rasa arsul is analizis quia, da, amitom Čavčević, arsul și. Magram, ikvec ersimasum, Dres sore desk cirsum, ce înceauci țarsulci. Hvelea zemetat țarsulci, țarcine politicosevi. Asegi, hvelea, ștabeștile v-am cevarum, hvelea, vinț novatorops de reformatorops, țarsulis lanzuit, hvelea prisatavisot irgeps, sacrno analizis tavi araps, momovars verhedaus, țarsulci atvitum, sore aseta umrogisoba garbis parlamentis ken. Ai baton romanul vașe pe sebe. Ჩვენ ჩემი დაკვირვება და გამოცდილება მარცხნებს დიდი სიფრთხილით შევხედოთ ყველას ვინც პარლამენტში შესვლისთვის თავს იკლავს ფულს ხარჯავს და ამავე დროს შევეხვეწოთ სწორედ რომ შევეხვეწოთ პარლამენტზე იფიქროს ყველა იმ ადამიანმა ვინც მართლა რომ ხაერივით ჭირდება უმძიმეს მდგომარეობაში ყოფ ჩვენ სამშობლოს შეფუთული galamazebuli, tvitkmarpia, politikosebi ki ara, magali reputaciis profesionalebi, tskhovrebit gamustili adamianebi, romelitats kartuli suli akt, magram espit psoplio sutkva, es chirdeba dges sakartvelos. Rogor movzebnot, akvia formula da mere agar, ise minda ro es khshirat vikitkho, me khshirat kitkhulob amas, magram svebsats. Baton romani ras ambobs, rogor movzebnot, chemi cheva martivia, gadit khalkshi, gaiget khalkis azri. Халхши диди симартлеца, диди мад гацруебас да рац ყველაზე чудия, уимедобас, верц беладема гвишвелес, да верц пулианеба гада пулианеба, гадарчена ганатлебашия, снеобрив адамянебшия. А ес кацизис дресак, винц ес дацера. Дацера ес даахлоებით ერთი 10 წლის წინ. Მე მეგონა რომ ეს წერილი ძალიან სერიოზული წერილია. Mă მეგონა რომ am წერილის აკითხვის შემდგომ ჩვენ ეს წერილი ეს წიგნი დაუგზავნეთ ყველას აი ეს წიგნი ყველას პრეზიდენტებს პარლამენტის წევრებს და ყველას დაუგზავნეთ დაახლოებით 3000 ტირაჟით გამოვიდა ეს წიგნი თუ მეტით არა და დაურიგეთ ყველას და უთხარით რომ აი შეხედეთ კაცის გამოცდილება აი შეხედეთ რას წერს კაცი რომ თვითონ შექმნა თავისთავად მას არ ყოლია ის Mama, bebia, babua, როგორც ხდება ჩვენთან და ბიზნესმენებმა, ვინც მოიყვანა პოლიტიკაში, ისინი გალატობენ. Ვინც მოიყვანა შევარდნაძემ, იმენმა გამოუთხარეს ძირი.
Vinc voi pa nekla dges, an gamakhari, gakharia, an tvat trevandeli prezident situas unda igebne, rolebsats vin iknebuden sakartveloshi, rom bizina bizina Ivanishvilis ebzvis, mara es visi bralia, tviton bizina Ivanishvilis svetkobro ver cherchia, is khalki romelis dges sajiro ipo. Me vici ro erti ori konsultatsia tkentan khonda, magram ar qvebit dges amase tsalke saubris tema archonebis shemdgom, boqvebit rom rodesats dainakhes ro batoni romani ძალიან საღდენად შეიძლებოდა გამხდარიყო სულ ისინი მომართეს მის წინააღმდეგ ისრები და დღეს ოლიმპიური კომიტეტის წევრიც არ არის ოლიმპიური ჩემპიონი რომელმაც დიდი სირცხვილი ჩამორეცხა მაშინ მთელს იმას თავდებოდა ოლიმპიადა ასე იყო ხო ბატონო რომ თქვენი სურათი აქვს სასწაული როდესაც თავდება ოლიმპიადა მოჭიდავეებს ერთი ოქრო არა აქვთ ბოლო ტოკიოს ოლიმპიადაზე ყველაზე ბოლო იყო ბატონი რომანის გამოსვლა. მექსიკოს უკაცრავად. მექსიკოს ოლიმპიადაზე ბოლო. ბოლო იყო საერთოდ. საერთოდ დაიხურა ამიტომ. ოლიმპიადა დაიხურა მის სპორტული ღონისძიება იყო ბატონი რომანის. Da, აქ სურათია მოცემული ბატონო ვახში ამაზე ჩვენ ხშირად ვისაუბრია. Ეს არის სასწაული სურათი, როდესაც ბატონი აი ესი სურათია, ახლა დღეს ვერ ნახავს მილივინი, აი გასვლის წინ. ოლიმპიადაზე გასვლის წინ მექსიკოს ესეი ოლიმპიადაზეა საუბარი გასვლის წინ და მოიპოვა ოქროს მედალი და ყველა ჩამორეცხა ყველა მოჭიდავეს ყველას ვერავინ ვერავითარი შედეგი ვერ დათო ასეთი კაცი ხობს ასეთი კაცი რომელსაც მე ვიცი მისი ფასი უბრალოდ ხანდახან მგონია რომ თვითონ არ აქტიურობს ისე როგორც უნდა აქტიურობდნენ და მე ვამბობ ხმამაღლა ჯერ კიდევ ყავს ქვეყანას 1-10-15 კაცი რომელთა სიტყვას პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრი პარლამენტი იქნება თუ ნებისმიერ ვინმე უნდა უსმენდეს ნონა გაფრინდაშვილი იქნება ის თუ რომან რულუა იქნება თუ არიან კიდე ასეთი ადამიანები მეცნიერებაში სპორტში პოლიტიკაში და არა ისე რომ თქვა ბურთფეხი დაარტყა არა ესე იგი ძალიან კარგად თქვა ბატონმა მერა ბერძენიშვილმა ამ გენიოსმა კაცმა რომ წაიკითხა ეს სტატია ეს მოაზროვნე კაცი ყოფილიო თქვა ხო და ეს უნდა იყოს სწორედ პირველი ეს უნდა იყოსო ვინც უნდა მოვიწვიოთ ახო ჩვენ ბატონ რომანზე სპორტსმენზე არ ვსაუბრობთ ეს არის დღეს პროგრამა წყალი რომელიც აქვს მას და ხმამაღლა მინდა ვთქვა რომ ქართული ერთობის დარბაზი არის დიდი პროგრამების სათავეში ეს არის სწორედ პროგრამა წყალი ეს არის ციფრული ეკონომიკა ეს არის ესე იგი აი რაც ეხლა ამ ბოლო დროს აგენ მეცნიერება ძალიან სერიოზული კონგლომერატი მეცნიერება საკუთრება ფინანსების საქმის ორგანიზაცია მენეჯმენტი და აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ ესე უნიკალური ენდემური ჯიშების მარცვლეული და პარკოსანი კულტურების ბანკის შექმნისა და აკადემიკოს გიან ადარიაშვილის მეთოდით სათესლე მასალის მოყვანა შემდგომში მისი სამრეწველო მიმართულების გამოყენების თვალსაზრისით ბატონი რომანი იყო ჩვენ ამ თემით ვიწყებთ დღეს სწორედ რომ ამასთან მივედიმე რომ აი მეცნიერთა კონგრესი ქართული ერთობის დარბაზი ეს არის მომავლის მომავალზე ყველა წარსულში ჩარჩა და წარსულში ჩარჩინენ განსაკუთრებით ახალგაზრდები მოვიდნენ პოლიტიკაში და სვისგან ზღვით არიან არავის სერიოზული პროგრამა ამ დღეებში უსმენ პროგრამებს სიცილით გვდები კაცი ამბობს რომ საშემოსავლო შევასრულებ შევამცირებ 5% თუ ამას ლაპარაკობ ასე არა დავანებო თავი ბატონ რომან ამაზე კი არ არის დღეს მდგომარეობა როგორია საკავ ხელფას ვინც იღებს 99% 1000 ლარზე ნაკლები აქვს და პარლამენტარებს და ხელმძღვანელებს აქვს 10000 ლარი. ანუ იმ 5% ჩემცირება 500 ლარს უმატებს იმას, ვისაც 10000 ლარი აქვს, რომ ხელისუფლებას უზრდის ხელფას 500 ლარით. და 20 და 30 ლარით უზრდის იმას, ვისაც 1000 ლარი აქვს. არც იციან რა ანალიზს ლაპარაკობენ, რაზე საუბრობენ, რაზე გამოდიან და აი ამიტომ ამბობ რომ აი სწორედ მეცნიერთა კონგრესი, აი სწორედ ქართული ერთობის დარბაზი. ბატონი რომანი არის ტელევიზია ქართული ტივის მთავარი ქართულის პრაქტიკულად ის წვეთს მთავარს ის გუნდი რომელსაც ის უდგას სათავეში ის წვეთს ამ საკითხებს და მე მიხარია რომ აი ესეთი დიდი პიროვნებები დგანან და დღეს წელს აწერს ხელს დიდო სტატის მარჯვენა რატო აწერ აჩვენეთო და უნდა დაგაჯარიმოთო და ესე იგი ტელევიზიით რატო აჩვენეთო ბატონი რომანი და ბატონი ჯუმბერი ითხოვდნენ იმას რომ მხოლოდ ქართული ფილმები აქ არ ვნახოთ ქართული თურქული ფილმი თქვენი მოთხოვნა ხო იყო არ ვნახოთ სხვა ფილმი იყოს ქართული ყველაფერი და ამისთვის აჯარიმებენ ტელევიზიას კატასტროფაა ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს ყველაფერი უნდა შეიცვალოს უკეთესობისკენ ვიდრე ბატონი რომანი ითხოვდეს ბატონო
Așa că Ramin de Batonov a șegit că tot când a dat proiectul de a-i scăde vin, rar, cartul politicaș. Rar, mugit să-l atras, Batonov român, mă dați era ați în sin, dar Ramin mi-a rămas cu Taurovic, cum a zis, moi, când din asta e tot nero, e sa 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 ulina mea evidat, e olimpiul campion, e har, odhzis, te-a hudhzis, topliu campion, e har, asta ti moaz rumnicat, e har, a ge sa sa ulina mea șekmene, e sahși, electroenergia, imitirep, zis energie, tirep, scali bune brivigaus. Zici, au asistat în Vargavide, se zodar, sačmeli, sasmeli, pe la feri, bune privie, kneba, am cat smașezulez, da, oci celie, oddat celie, hoceba, pe la feri supals, erti sopeli, ceama baret, arzgam de blubami, dar feri arminde oda, erti celistau ze, ca ce nebra potențial, e sam sopelso, heli supali, vermovida, ruez gaketom, da, heli supali, memimacinierum, ai misie zotium da ițhebdes, economica zevințarin, ministria, premier ministria Pelani, unda mediodnen, misie zoci da copilma premier ministra, in hela sahlia ușena, gurditul da, am hoc, la peritav, ze, unda șelcuez, toată rucat, olimpiuri da, zeti autoritatea olimpiului nebis, magra, modi gada au dotit, toată peresenia, ai rogor, rața vei githe, agerari batonovași, rața vei githe, arari, genialul ăta carga, ce am ucalit pe bulie. Iri Madova, Baton Temur, seama unebit, ceaver trebuiam sau barși, Baton Roman, Gardaini s-a arătat scuent cuit, cerchi de comuniste bistros, moa, herha, dar șecuna arăt ce au lucrat bistros. Zusta te-am pe cargi, Iri Madova. Saita șoriso, bazar zece. Nimi smere da sa ges. Mașin conda, sabazru economică, mașin. Movite, sabazru economică, da sa ges ca ție. Ișenghi, pacti ertiarom, Pardon, Romans Arps, Sari Azroneba. Da, am Sari Azronebas, is Ahmars Sakmianobas. Da, rar este Sakmianoba. Este că imisatul este rom, argat e tsoro, imisatul este rom, mdidari, da, simdidre, oil twist, asociirdeba, bednirebastan, da, siketestan, amistul este ragața unda șekmna. Am teli filosofia amașia rom, teli sam tavrobo džgupi romelic modis, ima zek iar pikrop, ragața șekmnas, ragața gapučos da i kedan mere tuiton miivos. A e saris, teli filosofia čueni politikis. Iis, ezek mi zavun da gapidos, ik ktamat ragața miivos. Sarmoje pa džarta dakcios? Mi zi sa rakuje magaz, reforma gaketez da, Gleheps, uităm, tot aragața daurigez, dar carhana, fabrica, mancana, tehnica, escuela, peri, castires, jartat, gasalidat. Este că sunt ragață, ramodeni, mețelița, ci dangriez cartul economică. Mehul cargat, uite, ai mechivar, fizicos, kiberneticos, da, atomul, rezolubis, marci, sisteme, scuni, dimagra, meac, moasari, aticeli, ceais, industria, ce mintă, dar ragața, gane, cătelie. Vei rapid, vei gala, cătelie. Manam de cec cu macrebi, sac armo, șem kmeni. Cec cu macrebi, sac armo, da, sac marisi, cu orator, cartul, organizația, chimius, combinați, da, kinixas. Ce-mi spuneți, șefe, tarat, mere, man, mista, uchoelebs, mere, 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 Ik ჯდებოდა ინტერესი პარლამენტის წევრების, მთავრობის, პარტიის წევრის, ვინაცის, ვინაცის, ვინაცის და აი ასე ნელ-ნელა, ნელ-ნელა ყველანაირი, ყველანაირი ინიციატივა ქვევით მდგომი და მათ შორის აი ბატონი რომანის ეს ინიციატივები დარჩა განზე. ჩვენ 32 კი არა, მე ვიტყოდი ალბათ 232 წელიწადია თუ 132 რამდენია რუსეთმა რო შეგვერთა იმის შემდეგ ჩვენ Normalul, helicul e barcolia. Mea fahan, agerak, icit, cunesc roga, dați mi mi mihaus, ihert, ma batonul, gait senarul. Gen procurorii, stanam de oba, centar, comunice, mizuros, turme, odhasia, tasi, manetice, hirda. Capuci, da, hemzvaneloba, corupția, mșeceam, apelaperi, da, is programa, ce roga, vagetet, mecinta, congres, ma da, ritat, stuesi, da, sigi. Ca să gheam, magram, od hasiatasi, miarvici, raimitari, magram, od hasiatasi, ia pe copilul, mașini, imitorul, miliarde bișo, parshalat. Oh,
Magis guari ar gama gonu. Tarts Khaladze, mișo, miliarde bide, șeițuala guari de Romanovi gata. Amis gaketeba, vine ca ruseci, magaz pursanciuk, da, vine, cola pe resacartulul și nașomia, ai guaketam, ganat gures. Să ai sinit, da, se chide că lui meu repra. Catastrofa e, sa-ți hleba, mă grab. Ce ne-am muțănari și au hedut momovas. Momovali e, sora, dis azez, patron romani, a greț, scris programa de est igni, est broșura, tuitor. Momovali. Da, sa-ți risi, da, nu e. Mecham uke fakti urat orhe na khevaria mimqavs es gadatsenebi romelsats kvia vin ra aris kartul politikashi da chvens mier damushavebuli 10 kriteriumis mikhedvit romelsats unda akmaqopiledis nebismieri politikoi romelsats unda akmaqopiledis 10 kriteriumi is unda ipos liderat dabadebuli da es mechnierulat damtqitsebulia ro liderat ibadebian tu is auchneblat araferi aroshe unda khondes kargi danantleba unda khondes kargi esa rakvia magas gabeduli unda ipos patriosani patrioti didi gamotstileba unda khondes psikhikurat normaluri unda ipos diplomati unda ipos comunicabiluri unda ipos dar rătma unda rahatsis profesionali unda ipos katso ar shegleb kazma araferi ari tsondes da politikashi shevdivaro da mere liderat gamogvechados ik ai eseni da ra aris itit saotsreba da saotsari is aris rom ai me faktiura titkmis qvela partiuli jupis liderebi gavaanalizet me da chema megobrebma da chven ertits ki ver vipovet iseti romelits tundats nakhvars pasukhobdes am kriteriumebisas da mteli filosofia imashim dgomareobs rom adamiani tu am 10 kriteriumidan erts mains ar plobs is ar unda tsavides politikashi da chven kide khuts rom plobs iseti tsaraqvas samiani tsaraqvas Ori sami, rogit, ai imis profesionali, ai is gata. Modzebna unda, modzebna. Modzebna unda, baton vahshi, intro, baton romani, sora cers, ai agi rom, zegi, vinz garbis, politika și imaz, eci uitu na șevhedoto. Arian, adamianevi, romlebiți ambubenu, am politicul, velzi, arșeva, limitul, vezi, scuze. Garbis, era, șerbis. Ki baton, da, nu, etkoi, da, ahla, be, smata, Georgi, ideea momivi, da, se, te, ahla, unda, David, cu ahali, albat, proiecti. Rom, me am ativez rom, acum am copilepsi, iseti halhe, vipovo, ara politicosepsi. Hai, bator romani, nahdevici rom, orșem tuași, roați hras mai întâi, da, acum am copilepsi. Ai, am așa, e o gedure, barom, da, 20 programoși, contact, natcoami rom, politicis, gareșe, ca ține tu prost să ai interesul, da, să ai interesul. Bator romani, așa că iar mișcom scherus. Tkveni asakis prezidentobis kandidatia Amerikashi ager. Magaze nu inerviulet baton roman. Khelisupleba ar ari asaki. Khelisupleba ari azromneba. Es ro daivitses. Martva. Martva. Da nu azromneba, nu anu khelisuplebashi adamiani imis mikhedger akhalgazda da imito movides. Ai gina khavs tkven ekhla zalyan bevri partia gamudis da chventan sul akhlebi moiqanet varamin aritsnobs. Amerikashi 20 tseli tu ar uqureben kats imas arirchebe. Imitul Americii zlieri. Dacă ați tuarit snob, romoc haus, saidan moc haus, este, ai mitul vambo prom, ce în arvici țarta și ori să cam ustile, ba, izahi în America, America, asta, ertic, argira mi era, ca mu rebuli americii, dar America și ea zulez, haus, vinți americii, si interesem si țau sa cartuloși, imat America și ea zulez cartul haus, vinți ruseti, si interesem si țau sa cartuloși, imat ruseti și ea zulez cartul haus, ce suliat schvarame guaps, ca să câteva lide, ai am țeril și mi-am as, mă bucur să pelea de unde vitrop, să le-am șirat ubrum de am țeril ăsta, să ai tu te signi ce mi s-a mai vidut signia, imit orum, aravitari, araperi, dacarburi, araris, kvehana se abus, didi momovali, am mitzis, am tlis, am kairis, am sitpus, am bunebrivi resursebis, am adamianuri resursebis,
am intelectis, am halchis, am halchis, americași, o să ma procent, ma țerachit hoarit, zis, dar usești ce grie. Cuentan, egetirame, hogamurit scule de rasta varia, David Hamashenebel, ma geografie, acția politică, cele gai, zahis, o cuent sudat bizeb schorob, rat sudat bizeb schorob, tu upris cu aganavar, upalma, sudi adgili mocța, upalma mocța, argi adgili, David Hamashenebel, ma este cu ap, irda, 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 tu când zima ziua, ragi buli, agri, da, mindaro, ai aseti seriozul sau obrit vei hotres. Salian, s-a interesat tema aris, da, uamravi, esrom, s-a televizia, da, m-a scola per sferi, tu m-a dat, da, ești da, șef, crepote, scola per sferi, umunișnul, vanesia, da, marto, israt, riz, rom, Arabi sarac, e simtidre rat sa cartelosa. Agașena. E simtidre aris unicaluri, cveni, micisqueșa sa smelit sclepi. Romelis, romlis, ati procentia sa saulili, metiara. Da romlis, sadre gamisot armatova, aris, tamsi, huta, samuza, samedi, tona. Tamsi. Oi, sminet, mă gogrebă. Când am rămas de la S, ulda otxatiani, tsamida, mihevt, sasau, romeli sa is hapari goniat, magram, ase, abaton, es documentația, hola peri, akinzulia, da, bezda, elodeva, șemsrulebels, vinșeasrulebels, icia namișe sa heb, informirebulia, adrindeli mtavroba, magram aravin, araperi argaketa, sami sotrom, davichkot elementarul saketa. Drevandeli mtavroba, drevandeli. Arts aravisi puli gcherdeba, puli shegvizlia visiskot, tsqali agergak es sindidre, garantia es, puls moktsemen indes ramdenis da miliardebi ke trilionebs. Visats gakt es signi sakhshi, ai am tsikshi tseria es programa tsqali. Așin, batonii Gheorghadze, da, batonii Romani Eptat, noi că șemoia restei sa cartul de sasa, ulirem ga, că des, aramartot schali rumari, aramet că su es am schlidan, mi-e buli șemoia, valim da, gadanat schlidez, hvela cartulze, hvela cartulze, unda e cu acționeri, hvela un didr de bit, ertroulat, eronul si in didr, tisi arhtebar, verti da e patronus. Ratu are hmarebia, nama Dimitro, erogorț orci unda da e patronus, hazaradze, sa da, sa stuiton, uito, misiți in aprisa, da, camudis da, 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 am simtidres, adamiani, tavisi istorii, dan, sarmușovi, dan, snobilia, siharbit, da, quella peri masunda, mera. Ai am scolis programa și ciun ceadebuli cu unicaluri musazreb. Sakartuloși mațhorebeli, vela, vin sakartuloși canul ce la tavisi erau nepisa, izrebulov zert acțias. Ac, arare miliarde de la baraki de ragazze. Erti acția, ho, rari erti acția. Erti acția, șen gag, taba de vidam, schoure bandis. Dar mere es acția, uca nu brundeva, isem sa chem ce fost. Clauț armoie de satis, da, hali taba de boli satis. Es arceba, ojas, to cam titur de zai, ase acția, da, anihidos, arihideva es acția. Dar nu-i gândi, ramo de... Și musavali, vidre, soțhali, gap, seriozul. Ara, pe riaga, s-a zunavi, ar zbau și eu, bisul, uzunul cu filhari, se titanha. Echlați, ar moi gândi, când rom, mesnire, m-a dau șes, dar s-a șobi norma, am o revisclis, s-a mas erti copi, s-a mas erti cu viarze, s-a masit ona. S-a muzati procent, da, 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 și-o bune norma romă, la perioada zi, an, moastro zise, și se va da, la țambe. Magra magmoțta, es, s-a mas, s-a iertu musulva zi la paragot. Huta, s-a muzda, s-a medi, cubi, es, aris, ati procenti, ce nici s-a zleblobis. Halkno picropt, rasi guac, ras, ra, ra guac, da, ras, rase guac, rase la paracopt. Ati procentia. Dar meroța, es arihot, snobili.
ეს 10% როგორ აქვს მარტო შესავლელი. Მე ვეკითხები ახლა ამის ავტორს. ირაკლი მიქაძე. Რომელიც თავიდან მოყვება ამ ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო პიროვნება. Da, ყველაფერი მაგას ა გავლილი ყველაზე. Მაგრამ ისიც გავეცნოთ რომ ბატონი ფრანგიშვილი. Არა, არა. Მე ვამბობ ადამიანი რომელიც ცოცხალი არ არის. გასაგებია. ფრანგიშვილის ზღვაძლი ამაში და ხილაძე ლევანის სასწავლებელი გავეცნოთ. ეს ხალხი უნივერსიტეტის რექტორი, ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი და ბუაჩიძე. ბუაჩიძე იქიდან არის ბატონო. Მაგრამ მე ვამბობ იქიდან იმ კი ბატონო, კი ბატონო. იქიდან არის ერთი კაცი დარჩენილი ირაკლი მიქაძე. Მან თქვა ის რაც თქვენი ციფრები, ეს არის ჩვენი შესაძლებლობის 10%. რა, მე ვთქარი 90%, 90%-იო, შესაძლებელი არ გვაქვს ჯერ დანარჩენიო. რატომ მეთქიდა? სიღრმეში ვერ ჩავედით 600 მეტროს. Ანუ ლაპარაკი თუ დაბლა ჩავალთ, იქ ყოფილა მე ნაოჭამთები, კასრულები თუ რაღაცა წყლის თევადობა ხვევით ეს ამდენი არ ვიცი, მაგრამ არის ისიც შესაძლებლობა რომ მთელი მსოფლიო აკმაყოფილებს საქართველოს მოთხოვნა და ერთხელ კი არ აკმაყოფილებს რამოდენიმეჯერ კიდევ აცილებს ყოველდღიური ნორმა 2 ლიტრა ნახევარი 7 მილიარდზე მიეც 7 მილიარდი ლიტრა 2 ლიტრა წყალი უნდა დალიოს ესე იგი 14 მილიარდი ბოთლი ჭირდება დღეში მსოფლიოს გაქვს ეს ყოველ სამჯერ მეტი გაქვს ეს არის 10%. ეხლა წარმოიდგინეთ აქედან რასთან გვაქვს საქმე. თითქოს და ზღაპარიაო ხალხო, არ არის ეს ზღაპარი, ეს არის რეალური ციფრი და შესავლელია და ყველა დოკუმენტაცია. ჩამოვიდნენ უცხოელები, ამერიკელები და თქვენს განცხადებით ხარდაჭერა გაგით გაგრძელეთ. თქვენს ამერიკაში იყო ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მერე კორონა მოგვისრო. Მე ვესწრებოდი ამ საუბარს, ეკონომიკის სამინისტროდან იყო კაცი, თავრობიდანაც იყო და ველაპარაკეთ ამერიკელ. 5 მილიარდს კი არა, რამდენიც გინდა იმდენს მოგცემთ. მაგრამ კორონამ მოგვისტრო და ეს საქმე ჩაიშალა მის შემდეგ ეხლა სად დაიფანტა ეს ხალხი, ზოგი მოხდა, ზოგი რაღაცა და დარჩა ისე ღიად. ეს საკითხი. ამის გაჩერება არ შეიძლება და არა, ამიტომ, ამიტომ წყალი ისეთი რესურსია, რომლის ფასი ჯერ კიდევ ადამიანმა იცის კი არა, ამაზე ძვირფასი არაფერი არ არსებობს. ფასი კი იცის, მაგრამ ამაზე ძვირფასი იმის თქმა მინდა, რომ ამაზე ძვირფასი არაფერი ის არ არსებობს. არც ბრილიანტი, არც ოქრო და არც არაფერი. ადამიანის სხეული 80% რამის წყალია და ესე იგი დამკეცებულია კიდე ერთი რამ საოცარი რომ ესე იგი რომ 10-15 წლის შემდგომ 50 მილიონი ადამიანი დაიკუბება უცხოების გამო მსოფლიოში. Upro varesi ისინი ამები ისმის და ეს რეალურია და ამას არავინ არ უარყოფს. ამიტომ ხარისხო წყალიან და აგრეგატებია. უხარისხოა ყველა წყალი, რომელიც მდინარეა, ტბებია, ზღვა, ყველა უხარისხოა, არც ერთი არ არის ესენი დასალევი წყალი. და ჩვენს ვა მდინარის წყალს, ხო? აგერ გააქვს წყალი, სიცოცხლის ელექსირი. მიწიდან ამოღებული წყალი არის ყველაზე სუფთა, ყველაზე კარგი. ამიტომ იყო მე ბატონმა რომანმა შეიძლება არის ამიტომ იყო როდესაც ქუთაისში ჩავედი და მდინარის წყალს ვანდა ხალხი უთხარი რომ ნახე აგერ მოდი სიბინძურე ერთხო იმაში გარეცხეს წყალი გავიჟდი და მე ჩვენ დავიწყეთ და ფარცანაყანების წყალი საჯაროდ და სახალხოდ ვამბობ უკეთეს წყალს ვიდრე ქუთაისს მივეცი ჩვენ ფარცანაყანების წყალი მსოფლიოს სამეულში შედის სადაც კი ადამიანები სვამენ კარგ წყალს აბა ბატონა ვოლსკი რო თქვა წყალი არისო ქუთაისშიო? Ну, ეხა ბატონი ვოლსკის არ მინდა დღეს. ბატონი ვოლსკი არ იმსახურებს იმას, რომ ასე. Ну, რა ის ნუ შევეხები დღეს ჩვენ ვილაპარაკოთ იმ საჭიროთო საკითხებზე, რაც წინ გვიდევს. ჩვენ კი არ ვეხებით, ბატონ რომან, ისინი გვეხებიან. თორე ნეტავი ჩვენ ვეხებოდეთ და ისინი არ გვეხებოდნენ. მაგათ ვერ ვასწავლეთ ჩვენ და ვერ გავასწავლეთ. ვერ ვასწავლეთ, იმიტომ რომ აი ესე ვარ და ვიღაცას უნდა. ბატონო, მაგრამ ჩვენ უნდა ვასწავლოთ, როცა იცი რომ ეს არაა შენი ადგილი, ის არ უნდა დაიკავო. ეს არის თავარი. ქვეყანას ღუბავს ეს, როცა იქ მიძურებიან ისეთები, რომელსაც არანაირი მონაცემი არ აქვს. მაგრამ ჩვენებს რაც იმას ჭირდება. ჩვენ შეეხეთ ეკონომიკას. ახლა მე ეკონომიკაში დავამატებ იმ წყალზე, მე ცოტა გაგვიცნობი რომ ჯერ ერთი პატა მთელ თავის ისინი თავის ზურგზე მომცა და წაკითხული მაგა.
Iran tan, meore proiecte i-o kide, gamzim misirat, gaprindashuris, tamas gaprindashuris. Da, Iranis prezident ma ertel, da meore ger, Iranis premier ministru ma. Prezident ma, chens parlamentis tabzumaris, usupashuli i-o. Rasagetem tot, scalso, ratom ar guazlem, ratom ar vitskar tam proiecte. Iban ihe da ihe arico da razi i-o la parak. Şemdeg oriţ, şemdeg daosşi, ești ucă meore, Irakli, Haribashul, zekit heba ucă imis premier-ministri. Ce no, puli zambab zec mori la paraket, cu ala perioada, ratov ce deba ești proiectiu. Badanu, Roman, me vici tu în argit vart, amati, gagartike bamagra, me ai vduh vart, da gadav duh vart, roca vici rom iseti sakmebi, romelic kvetanas dit șebas moutanda, ekonomiur, siduhčiridan, haus gamoipanda, amis mimart, amati absoluturi gul griloba, rogorunda moitvi nozeni, ex, ce nu, ranacaunda moitvi krotrum kanonši șevitano, de esaris mavnebloba. M-am nemlubari, s-a făcut, am tkveni proiecti, s-a făcut. Aron, și Badon Roma s-a scargi proiecti, vedeți cum smere, magaz, porunațele, zgem, vechne. Păi la peri proiecti, arsebov, zara peri ara, riga, s-a gete veli, s-a chem ce bos, nebarto, s-a chem ce vom ragbet, hlaicit, economicis, s-a ministrom. Čueno, cvalio, s-a chem ce pokune bari, s-a da, licenzia z mokcem to. Mihe, te licenzia, da, mă agroi, tot, tkven puliu, da, i vacile, to, ram, de inzgin, da, da. Titkos da, isei hos da, an isei hos da, zdile bergei čuenrom, ai pulici reci medozan, sakši medozan, bankšim kondes. Aramak, me es puli, šen, ga, pul zvazdevam 5 miliard mara, garantia zrat zdeb, imaš. Vina, čam bebi, am garanti, meda šen. Aram, ak, auci lemla, sakhezi pa utla, garantia. Garantia unda, magas, kato da, amas verga da vakti, tu erabli, dam garantia. Sahemcivo, rasim cirdeva, tu garanti arariz. Tu gasagara, ardadga, esa, tavi da bolom, kveqnis da. Magi unda ikos, garantori, amisa. Ese egi, batono vakhshi. Daže erti ambavi kvitkhes. Tkven tanom, kholod erti katsiao. Amisi garantorio da, is katsi tsavatu, tsamuatu ara, chven ar vichito. Katastrofa kveqnistvis. Ai baton roman, srauțeria, misim așa, ia cu geunebit, ai mosahle uvas minda mogmartut. Zegi, picroben, megubrebis, sakutari statusi, sakari la paragiro, magali sakari suplebe, și nu nepsi, arian, isinio, ar pegrazi, ar picroben, dacă nu zgade, picroben, megubrebis, sakutari statusi, scamis, dar ar pegrazi, zgade, cenase. Ai nahedrasel, baton romani, tam su arah pe la scami. Dar rajan debat guinda partiebi, aseti megubruba, tu halki da kvegan asent gomareba și ikneba. Kvegnis uahlu debat zalian, nișto nu va nabi, stai hlab, ai mașin arčevne bi simbri reviștere da magram, tavari ari. Asegi, arčevne bi sudar asam bude, nahet, momavlis parlament și čuen halk maunda avirci od is, vins kargadicis ori ram mainz, punebis kanunebi, da dagrovili nagvis. Memas politicul nagav sucodeb, Rumita zgaiu s-o s-a zgodit scureba, gada mușaveba. Pune biscanul ne-i bunda aici odată, nu? Da? Politica așa. Nagavi, deuri e mare, ești nagavi, da, gada mușaveba, da, ori bunda bărțiu. E clar, așa încărgat cât hulo, peșeți amic cât. Ave, ești că ești cu ea ni batoan, romanul vas, vas a zreba. Usa martlua, cu ea peri, ați bune bri, canon ăsta, canon zomireba, se ține am de gheba. Unica lor i-am otcuma. Usa martlua, cu ea peri, Ghez movida amisat kmela, da, e greu pentru hulu pe hulu. Usa martul a cuela pe riad, bune priv, canus, da, canus omireba, se ține am de gheba. Este democrite, Pitagora, Socrate, Amaglebuli, Zenoni, Ceroni, Ceroni. Aia sam, ta sua Amaglebuli, Azomnebis, Adamienebi, Adamienebi, Șemukmedebi, da, Amaglebuli. Sa zogadoeba, zogostia sistemas, sakutari, regenerații, tweet ganvitarebis, da, tweet organizații, tandakuli, lunari, gačnie. Sakbaresi am sistema și Adamian is Adamian tajgubis mier, bogonili, bunebrivi, canuzomire, visagar, canshoebuli, kauazrebeli, canunebi, dainu rom, sazugodueba, rugor sistema, sitsotskli, sunars, dakargav, stușevitan, adamianebi, arabunebrivi, rame, ševitan, bunebrivi, adam sitsotskli, sitsotskli, sunars, kargav, skodaperi. Šedegat, im sazugodueba, zbivige, drasas, dhevandeli, sakartelu, kvija. Ai, baton, romanis. Akena gaum dinare, gasagebia, ce nu ubedurebi, tavari mizezi.
bunebrivi kanonzomierebis, anu bunebrivi samartlis ugulebel qopa da vigatsis mier sazer magidastan gamogonuli samartlis, anu pozitiuri samartlis aqaveba. Argia chamomartlis, argia, argia. Ai, argito da, avis, mara argia, gacherdi, gacherdi, gacherdi. Segi agzeveba. Shemgom ჩვენ არ ვითვალისწინებთ ერთ უბრალო ჭეშმარიტებას, რომ როგორც აბსოლუტურად იდენტური ადამიანები არ არსებობენ, ასევე გამურიცხულია ერების, საზოგადოების და სახელმწიფოს იდენტურობაც და შესაბამისად იმ მრავალფეროვან განსხვავებული თვისებების მქონე სისტემაში ერთი და იგივე სამართლის დანერგვის დამკვიდრება ზუსტი რა, შეიძლება გადმოიტან ოპირდაპირ ამერიკული, გერმანული, როგორც აკეთებენ, ბუნ დამკვიდრება ბუნების კანონზომიერებაში გაუაზრებელი ხელოვნური ჩარევის ტოლფასია. Ასე რომ არ იყოს მსოფლიო განვითარებული სისტემის საუკეთესო იურისტების შევკრებდით და ერთ უნივერსალურ სამართალს შევქმნიდით, რომელიც ყველა სახელმწიფოში უნიკალურ შედეგს მოგცემდა. ამას ამბობს ასევე, მაგრამ ჩვენ ყველას ჩვენი თავისებურებები გაგვაჩნია და როგორც ილია ჭავჭავაძე ამბობს, ქვეყანა ერის ბუნებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს. როგორ შეიძლება ერთი სისტემა მოახვიო? Ogles baton roman dadga periodi ru esigni gadamushavdes is bevri raz gaptide da kide gamovides ubrod khals unda tsinasar utkhrat rom es martla tsarian serioznulats unda gamovitano tsiks patskinas mishnoloba rotsats adamiani praktikulad chotashoris chven qvas pironeba romis praktikulad mushovs chotashoris zalyan saintereso pironeba tamaz butkhos da ratom ari es katsi a chtelshi da saertot Arari გამოყენებული ქვეყანაში აი ამს ბატონო რომან მაფიქრებინებს ვინც ამას დაწერს ზუსტად წერს თქვენ რატო არ მაშვებიან ხშირად არ გეძახიან იმიტომ რომ თქვენ ისიც რომ შეკრება ჩატარდა ვებერთელ და არ ვაკონკრეტებთ რომელი პარტიის და რაღაცა იქ 100 მეტროში იყო თქვენ არ დაგიძახეთ რატო ვიდრე თქვენ ხელს აწევდით იქ როგორც ერთხელ გააკეთეთ ერთ პრემიერ-მინისტრთან იქ და აურიეთ ყველაფერი რო ვისა რა ზო პრემიერ-მინისტრს სადღაც ბიზნეს განვითარებაზე რომ მიგიწვიეს არ მახსოვს რა ბიზნეს განვითარებაზე სადღაც მიგიწვიეს ლაპარაკობდნენ ყველაფერი კარგად აუ და აიღეთ თქვენ სიტყვა და უთხარით ყველაფერი კარგად არა გერ ყველაფერი უბედურადაა სადღაც იმაში იყო თაში იყო ეს შეხვედრა რო არ გახსოვს მე გახსენებთ მე ვიცი ეს ასე რო იყო მე გაგახსენებ კიდე უფრო მეც მე მგონი ღარიბაშვილთან დაკავშირებით იყო ეს ხარიბაშვილთან არა ხარიბაშვილთან მე მაქვს მაღალი წარმოდგენა შედარებით სხვებთან შეცდომას ყველა უშვებს შეცდომა ადამიანი შეცდომა თქვენ შეგიძლიათ დაუშვებთ კი ბატონო ნებისმიერ შეუძლია კი ბატონო ასე რომ ბუთხუზი რომელიც ამბობს რომ გონება დაფეითებულ ადამიანებმა საქართველოს ეკონომიკა გაანადგურეს ეხლა ასეთ ადამიანს ამას უნდა უსმენდნენ მე გეთახმებით ამაში და ყველა ხელისუფალი არის ძლიერი, როდესაც ასეთ ადამიანთან დაიწყებს უკეთ. იქიდან უნდა აიღოს აზრდო. კი ბატონო. ხვალინდელი დღე უნდა იქიდან უნდა აიღოს. ბატონო რომან, ამ წყალთან დაკავშირებით ხო ვთქვით ახლა, თქვენ ორი პიროვნება აგზიხართ, ორივენი ხართ მტერი პრაქტიკულად სასუქების, ჰერბიციდების და ამ ხელოვნური ჩარევების საერთოდ. სწორად ვამბობ? თქვენ ხართ ორგანული ესე იგი ძალიან ხო, ნუ თქვენ ხართ სწორედ იმისი, რაც ბუნებრივია, რაც სწორია, რაც კარგია და ყოველგვარი ესე იგი ჩარევა ზედმეტი ამ ბუნების იმაში ასია ხო ბატონო ბაში თქვენ ხო და ჩარევა რითი გვაშინებენ იცით ბიოლოგიურად რითი გვაშინებენ იცით ჩვენ რომ ეს ბიოლოგიური დავნერგოთ თურმე ქიმია განადგურდება და ის ფული ვისაც შემოაგეგენიმ ტრები გაგვიწევს პარლამენტში ზის 400 მილიონი 300-400 მილიონი დოლარის შხამ ქიმიკატების შემოგვაქვს იმედა რა ქვია თურქეთიდან და მაღაზიები აწერია პირდაპირ შხამ ქიმიკატი შხამს ყიდიან შხამ ქიმიკატიო აწერია ალბათ თავისთვის შემოიდა ნახე გუშინწინ ბატონ რომანთან უნიკალური საქმე ხოლმე ეზო ხო პამიდორი რომელსაც დაასხეს იმისი ხაროსანასამალი და გაანადგურა პამიდორი ეს ვინ მოქცეს სამალი ვინდა დაწესებულება სადაც იყიდება უჭირს ამის ისა რა მიცა ამის ისა მაშინ როდესაც აგერ ამობენ აი გუშინ ბატონი შოთაჩხეიძე მესაუბრა ამერიკიდან და თქვა რომ ესე იგი აი ბატონ რამაც გახოგიძეს რაც აქვს ამერიკელები გეუბნებიან უბრალოდ თქვენ ნორმალურები ხართ ჯანჩვენ და რატომ მიგაქვთ ამ თურქეთში და რატომ ყიდულობთ ეს გაქვთ აგერო ადამიანმა დალია ხო წამალი ფაროსანას ხო კი გაცო და არ კლავს ხო და თქვენ აგერ მოგიყვა ყველაფერი ჩვენ ასე დიდხანს გაგვიგზელდება სანამ აი მოს ორკაპებს და
barebs da tohebs ar aravi ghebda ar gavdenit am khelisuplebs chven nu uchlikavt am batonovakhsh baton roman me vitsi chven amashi vertavtebit da me urad chemsats khalts veubnebi Arz America și arz Rusia și arz cartelul și da, dai măsurat veri mușcăușe sistemul, am tot magar moța ma tăvise dro. Amitom îi coșori cât bătut. Mașin răvknat, rămeli sistemul și moviot. Modi dau tot es, să arcenul sistemul și partiule midgoma, magram partia rămeli s-ar moațgen scuetnis economicul. Politicul, economicul, programas, romelis kargi ikneba, imas avirchevt. Magram, tu ar sheasruma. Mashin, istoria unda gavimeorot, Berias, pandebi unda gamoviqenot. Tu ar sheasruma. Raskuia, erti katze moatkuo, tsikheada, mteli sakhemchibo, milionovit khalki moatkuoda. Pasul când se vorbește garajul gînda, să aflu de, aric nepaies. Amitom pasul, programa da pasul când se vorbește, da mici se surreba. Atâși carcana aric nepa, atâși care a, erti carcana aruici. Agerai, şehedet, patonu vaşi, patonii romani, tkvenzem tare trambus, nahe trauzeri. Magram arunda amis gama eure, bechla da vitez, bechla mere metresu esei la tot aici trăsniu. Avelaze didi nagavi, tweet cum a copileba. Ხოველი ხელისუფლება პარტია თუ პოლიტიკოსი იმ ზომითაა ნაგავში, რა ზომითაც თვითკმა ყოფილია. Ხალხი მართლაც შეძუწუნებულია ყველა დონეზე გამეფებული თვითკმა ყოფილებით. Ქვეყნისთვის უკადრებელი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ბუნებრივი კანონებისადმი მორჩილებაშია. Არ არის, ესე იგი, ხო ხედავთ როგორ არის? Თქვენ ნახეთ რომელიმე მთავრობა რომელიც თვითკმა ყოფილი არის, ხო? Შევარნაც მთავრობა თვითკმა ყოფილი. ყველა თავშიგებდა რა. გუშინ წინდელი საქართველოს რესპუბლიკა წაიკითხეთ ბატონი ბიძინას სიტყვა ზუგდიდში წარმოთქული. Ნუ ასეთ საოცრება მე დილხანი არ განვიცდი. დაანებეთ ბატონო ვახში. ისეთი ფორმულირებები აქვს. აი. ბატონო ვახში. ბატონო ვახში. ესე იგი რაღაცაში მარტო ერთი კაცი კი არ ქმნის იმას ყველა. ბატონ ერთი კაცი არ უნდა უშლიდეს. Ჩვენ ვერაპარაკობთ. Სისტემა გადაბერებული და ამ სისტემაში ზის ეს კაცის. Ეს სისტემა არ ვარგა უკვე. ასეთი არჩევნები უკვე მიუღებელია საზოგადოებისათვის. Იმიტომ რომ მიეჩვია ყველა ამას და სხვადასხვა საშუალებებით ხდება. Აი ნახეთ როგორ კარგრამეს ამბობს. ესე იგი კუჭის პრობლემა ვერ გადაწყდა გონიერებით, როგორც ხშირად ვამბობთ. Ტკვინითა და გატემლია, ტკვინით გატემლი ადამიანების და ღვთითბოძებული წალკოტის ქვეყანაში. Მსოფლიო მიცის ყინულოვანი, უმიწო და უცხლო ქვეყნები, როგორ აქციეს წალკოდათ ხელისუფლებებმა მეცნიერებაზე ნიჭიერ ხალხზე დაყრდნობით, საქმიანი ადამიანების მხარდაჭერითა და ქვეყნის სიყვარულით, ჩვენი პოლიტიკით წალკოტი ბობხრიოკი გახდა. Საკუთარი უმეცრობით დაჩაჩანაკებულია ადგილობრივი თვითმართველობა. Არ შეიძლება დანაშაული ამ ქვეყანაში ამდენ გონიერ და საქმის გამკეთებელ ადამიანს ხელისუფლებათაგან მიჯილი ჰქონდეს უსაქმურობა და ტანჯვაში ცხოვრობდეს. Ყველაფერი გაქვს დაწერილი ბატონო. Ყველაფერი სწორადა აქვს, ყველაფერი. ხო ხედავთ, თვითონ განიცდი სამემოს. Ყველაფერი სწორადა. Მე ვამბობ ერთ რამეს ბატონო ვარში. Რაც მე არ მომწონს ბატონ რომანში არის ის რომ აზროვნებს წინვალით. Და ვეუბნები რომ არაფერი არ გინდა მოაკრიტიკებ, ხო იცნობ ამ ხალხს, შეუმწურიე კარები და უთხარი ან შემეკამათე თამაში, ან გააკეთეთ ხო. ჩვენ არაფერი არ გინდა. Ერთხელ ბატონმა რომანმა გვითხრა, ჩვენ გახსოვთ, რომ გითხრა და ხელმა გითხრა რომ მეო დამნიშნეთო აი ამ წარმომადგენლებთან ხელისუფლებასთანო და მივიღეთ, შევიკრიბეთ 1-2000 კაცი, მოვაწერეთ ხელი, ჩაუტანეთ დოკუმენტი სახლში. ყველა მოვაწერეთ ხელი და უთხარით თქვენ ხართ იმ 2000 კაცის წარმომადგენელი და იმუშავეთ ხელისუფლებასთან.
mere mitchra rom, arpire gamulis. Es samitsli sinandelia. Me rato veunebi, rato vambop amas. Batoni Romani aris kha potentsialis katsi. Da rotsa qavs aseti khalki kveqanashi, ai aset khalks unda usmino. Tu khelisupleba khar, tu khelisupleba aset khalks ar usmen. Mashin agara khara mkhnos khelisupleba. Ra tsavikitkhet, ra ar iqos sorad natkhvami, ager ekhla kide ze guli mtsleba rom chveni sulieri mamis Ilia Meuris, tsnobili metsierebis mogvatsebis bechturi da elektroni mediashi uamravi ketili rcheva darcha khuradghebis gareshi. Ucadrebeli guacadres, guiubnebian, razginda, cereta i kithet, aravis azri argo interesevș, cuenhuelapris codneni vart, dar atsaciruam, cuenhuelapris aketepto. Zegi, tu huelapris aketep, cuenhuelapris atsaciruam, didari, ratom didrdeba, da harid i kideu proatom atakdeba, am de educație, ratom huaps, am de unzime, zgomareu baș, ai greșit calbatoni mirecavda, arminda guarida saheli githat, kushinsin, salian carga, chatsmuli calbaton, rustavale, prospecte, hamis orisatia, mivdivar. Tu vrei să ragați, îi se vei picre, ragați suda tari de argat moardes camidan, mi-e vedi, mitzno, galubeli, ertet eclesiești. Tu mi-e utcari rasa că te fac, cartuli, otsne, bisin, zis, tu vei lu debut, mi-e utcari urisatie, unde da vei lu de om, trebuie ragă, samocilarim kundavo, tahmare bă, udat amartveso. Samocilarim guristui, zis, escari, sad schoropmetki, samo vedi, eu când sadar bazoșim, schoropo, ori, ori tu e ori kvira sadarbazoshi tskhovropo ganatlebuli kali asegi galops eklesiashi aravin ar gaigoso chemi saheli ar tkvao ragats me utkhari kai ram shegashinat me utkhari ramogividat khalkho ragatsis da dges zis es kali da uqurebs imas ro otsnebashi vigatsa mere mitkhra ro volski shevkti imas shevkti amas shevkti ik ro chamovida mtskhetashi mtskhetobaze premier minis shevkti kheli momkides es mitkhres is mitkhres kakhkaladze telefoni daitsera qolaperi gaaketa es kali ambobso debio mitkhra kalma romulis bechebze movides kveqana khalkho ra ასე ხო არ შეიძლება გოთ ყველა ასეთი ადამიანი ბატონ რომან რურუას მოსვენებას არ უნდა აძლევდეს ვიდრე ერთი ასეთი ადამიანი ცხოვრობს ქვეყანაში ამ მასშტაბის ადამიანებს მას და ძალიან ბევრ სხვას არ აქვს უფლება არავის არ აქვს არავის ხო გეუბნებით აი აგერ ეხლა რაც წაგიგითხეთ მე ეხლა მკითხულობ ეხლა ბევრს კიბლა მაგრამ მკითხულობ ბატონ რომანის მიერ დაწერილს და მიხარია რომ ეს ყავს კაცი რომელმაც ესეთი რამეები დაწერა და ესენია ქვეყანაში უმართაობა სწორი მართვით რომ შეიცვალოს თანამდებობებზე პროფესიონალები და ცხოვრებით გამოცდილები უნდა შემოვიდნენ. ჩვენ თვალწინ დამოუკიდებელ საქართველოს ყველა ხელისუფლება ეთამაშებოდა ახალგაზრდობას პირდაპირ თქვაც სპეკულირებდა მათი ასაკით მიზანშეწონილობით ესე იგი ასაკით მიზანშეწონილზე 10-15 წლით ადრე ნიშნავდნენ თანამდებობაზე შეხყავდათ საარჩევნო სიებში და უპირისპირდებდა უფროსთაობას დაგვანგრია ამ ზაკურობამ ბევრი ახალგაზრდა დაგვაკარგვინა და უმცროს უფროსთაობასაც პრობლემები შეგვიქმნა ესე იგი პრობლემები შეიქმნა უფროსთაობაშიც საშუალო საშუალო თაობის თავზე წისქვილის კვატრიალებს ქვეყანაში ტოტალური ხიჩახეთხილობა ბატონებო აზრი დაკარგა საკუთარ ქვეყანაში განათლების მიღებამ აზ კარგავს ეროვნული სულის პარტიებიც არასამთავრობოებიც პრესაც ტელევიზიაც გაბატონდნენ უცხოერთიდან და ფინანსირებადნი და მხარდაჭერილნი ხალხი გაოგნებულია საზოგადო მოღვაწეების ინტელიგენციის მიჭრისკმა სახელმწიფო კაცების დუმილით გაიყიდეთო გეუბნებიან თავრობაზე პოლიტიკოსებზე პოლიტიკურ პარტიებზე ფულიანებზე გაიყიდეთო ხალხი გეუბნება ამას ხალხს არც გაკიდული ჯერა და არც მყიდველის უნიკალური ნათქვამია ბატონო ვახში თქვენ ეს სიგნი უნდა გედოთ კაცო ეს 20 წლის უკანა არა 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 გაჩერდი ეს არის დაწერილი 7-8 წლის წინ გაჩერდი ბატონო 7-8 წელი როგორ არის როგორ არის კაცო თქვენ ის იუბილის დროს გამოვიდა 65 წელი გამოვიდა მაგრამ ნაწერი ნაწერი არის იმ დროს იმ დროს გაჩერდი ეხლა იმ დროს არა დაწერილი ხედავთ თავარი არა აკაც გასაც სამართლე ელაფერი სორია გაწერია ხალხს არც გაკიდული ჯერა და არც გამყიდველის ორივე საქართველოს ქართულ სულს ებძვის, ორივე უცხოა, მიუღებელია ქართული სულისთვის, როგორც ბევრი სხვა, მე არც გავყიდულ ვარ და ვერც ვერამინ მიყიდის, აი კაც, მაგრამ რეალობას თვალს უსწორებ, ხალხი მართალია, მან სწორ გზაზე დაყენება უნდა და კარგი მართველი სჭირდება. მსოფლიო ამაყობდა და ამაყობს ქართული კულტურით,
cartuli mecnierebit, khelunebis da kulturis, cartuli movatsebit, politikosebit, khedartavrebit, masavleblebit, hekimebit, sportsmenebit, es chveni kveqnis didi sindidria, dges khals vchirdebit, batonoboda khals daudget, khaltan daudget. Mardoba chems megovrebs ak ari mere kide da boloshi sasauri amebia, chvenam sakitkhebze ararts gvisaugria, echvi arts imash mepareba rom Art ase uamravi picrops, uprometiți, mevtkui izradzec, laparagobs sazogadoeba, diah, dghesats amas laparagobs, rogorc tkven tkvi, imitom rom, mokhmedeba asaciro, da amas veugnebi ara sxvas, aramed sakutar tavs, tavs vinaidan, qvelaze didi gamarjveba, sakutar tavze gamarjveba, unikaluri gamonatkvami, didi filosofebisdan modis. Tirkos marto videti msoplios titanebis tsin, sakida ukholi chakhalichaze, magra mocinaamdegis Arga chestia ulea de carturi silui, sar suli mamar jubine bila. Da un marți chebla da tove, sâci da un halicia. Ușcul te nărda marți chebula, bătut roman, ies epta dertie. Armate buli adamiani vart schori bășit. Magram dreman de lupit, moșone ba magus da carguli. Erte ultat armate bat adzram de misas pelig za araris. Minda vint schoroz neobita intelectit. Pedniere bici sau se samșebloși, ama simsa curebze, mraval natalji sa cartuelo, cartueli halhi, sa cartuelos musahleoba. Esaris zneli, satirua, hirseba halhi, pasruz gebloba, heli suplebași, hirseulis dapasebis politica kveganași, halhi se da kvegnis kveganași imis gatsnubiereba, rom heli supleba, halhi simsa cureba, heli supleba, halhi simsa curia dara uprosi. Halkis da kveganashi im tsmenis gazlierobroba rom samshoblos gadarchena chvenshia kveganashia garet megubrebi unda vezebot da ara mksnelebi da patronebi aseti titi kartuli miznistvis ghirs tskhorebas da taganzilvats soret amito vambob didi kartuli ertobit ertobit gaimarjvebs chveni samshoblo da titouli chven taganis ai unikaluri sitqva 2016 tseli 21 iblis Me var monatili, am spus, patru în România am avut o țiliară, oriața asta cum se zice, me var monatili, rogor cer de amas, rogor abzat, abzat, aketeb de amas, meda etichi de calbatoni, sam nu vei sud de amas, rogor acalibe de da, vama copdi, rom naiv, megobrobdi, asta, romanii sunt ase azronevs, ase rom, trese sterili, aris umișnovane si sterili. Eserili are cartfeli ca si smeri da sterili, im ca si smeri da sterili, romanii sunt Arabin patroni arcaude saputari, tavisa, da halhi, kunda da pasele, halhmazi, halhma da ucire, halhi, halhi ukravda ta, stresa cirdeva, patron romas da patronul romanma, ratașis da ukra, halhma halhsuna da ubrunus, vidreerti gaciure mulitschorovs, kveganaze, patron romas arab supleba, rom tvat kargutvasuk argadvaru, asevian, pela normaluri adamiani, roca shen, Ragața ktkiva, mașina avat har, magra, roca schvisit kivili ktkiva, mașina har adamiani. Patron roman jari adamiani. Da, ja mi to vam bub. Hogada rogori emocije bi da usta rogor, aj, lami, treble bi samo uvide. Patron vaši, hvari zlijeri pironeba, homagari rame da cera, hvari sačiro rom, amas kide je hrda ubrundeta, kide je mimka, sakatulo se spulika, su nam i pceru, hrda bez ga mu okrletko. Ale am întâmplat cu ei parcii zdare. Gut spălat cu ei parcii. Ați văzut ceva masă ce tu ai reparat la roșuieni cu ei parcii da. Probleme bidadga Denis care gazis, trebuie să te zicem tavrobam, dar cu chmari o ține rămi să te rămoga, cu ce tu va cu scătăși. Da, e tisenoba, ce maschides, roase cuadrate uliaga, ik tavi gez danat gare biromele jantci va să urmăm să mus. Dacă vrei, sam rebrodant, hamizapi, misișe rebuam, ksova, gamokoana, da, teleprocesie, om bavida, meridacela, da, șekerva. Da, da, hlubit, uras kalamdis, unda emușava. Vasau lidi, amat, kerwas. Ești halpa roicode, ești adidasis pormevzia la paraki. Adidasis pormevzia la paraki. Imitom rom, acum șecda, am reicioni revoluții izgamuies, helșecure pe adidasta. Ești ce n-ar scava că te pot rom, paton romans, rogur, uzliere sportsmens, soplioși, tavisive, atasat gizei, cu sașoli baru, gasnele cu adidasis. Magram, patoni romani, sizlierem, ganapiru, baisru, mașin,
sportis comitetul tura e cu da vins mi echmara baton romans utxres da tauro sa capșiu tauro sa capșiu tauro ba daud gărgi da gâge termine adidas adidas anu adidas samșobloșitski baton romani chidi da tavis mer producțias mere da acțiis da ia mas pevoi este da ne da es da nadgare bine acolo da magzis savige ica da ic gâge te sa carmo magram carmo e ba rom moamza do amas cerdeva varjish Vărgișiru asaulo, kerua, gadasulevi, da, telirigi probleme. Merei cu ksovaris, manjetevi, sahelo, plokebiari, sahelo, kerze, adidasi, sarmoeva, ima zelente, viraga, sambavi, da. Amas, vastavli, dimara, producția, kasahida, dar gamitania, bazar. Deci, ce de ghes producția, rați, da, grup de voda, ai, s-a zugadoiva, s-a dat zuce, do patron, da, sahelo, viraga, da, și izde voda, misi. Cătru am magram, casahidat, argamitania. Da, da, mecem tauze, cetaș. Ert roulat. Tels sakarteloș. Aba s-a dat si hoce mi. Producția cu el gandal, o chestie, a teliam bebi, ce-a dat. Da, armul mitgines, pretenzia. Ra pretenzia. Shen raha namaz nebartvis gareshe ushvebdio. Tsxetashio, ese iki dazianda vigatsao. Da sasamatoze tsamomiqenes. Vazhabshavelaze sportuli maghazia ro aris imisi direktsia. Ai es dazaraldao. Da mises amas sitqva da. Is katsi ambobs, katso chemta ra ginda to. Mevo, hidio, producția asta, țarul meu asta, lăsa acum, rulul ăsta. Da, ce am arde, să se martlu, da, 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 să se martlu, da, da, da. Se ighi, raga moi hene, se țit. Mi-o matit, da, se țarul meu am conda. N-ar ce ne vii, cum conda, e scuela peri, purnitura de raga țepi. Da, ca moi hene, e. N-a hidi mag, licenzi rebulia, da, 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 Arabi s-ar putea să dați, tot la fel, dar că mă jez, n-a hidi magda ca nu nierie. Deci sunt da gamă vihenome. Da, amaze ages, turme me sam cromac, am adida se zimisi za agace vida, aia se ploke vida la agace. Vedi, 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 n-a hăsta român, nu mă se bizuie. Da, amaze zboare figurile, sparț halace. Da, mi bare si mași. Ram și gătru hatmetri od hare. Da, mi bare si. Finanța s-a mișto, s-a cădat să hadu ragațași. Parcalează să se armeveaie. Chiar vila paracet. Am temase da mere mitrez roau se nicoala peri. Cad modiu, cu întâi să mușaot. Să mugit genia. Este că aseti am bavida. Ara peri arda mișave bia. N-a chivari milioane ma gîm să armeveaie muze da harjoli. Da sui haier matzai car este car matzai cu coala peri. Ara peri argamie dăvchure, iar mă văd atât greșeală dăvchurului e da, cola peri cani avda, cani adgur da da. Eșari, chelișet cuva. Magram eșa baton roman e tavar saramus, ki deru cani avda. Cani avda, beura cani avda. Cani avda, cani avda, imiz gamoro. Sonit muapt producție bi gare da. Anu iiz rasat baton roman, iai logurtu rudune bitta, mulida da, aket avda. Greș, imiz gamoro, camoșu asadra cinetma, da, chatva. Ima zeci de smere, vori de smere, azi le venim, tu spui că șeile bai, că tu as, as la rând. Cargi, batonul temor. Mevici este ma, adida sta la da mușevari barda, pe la perivici. Visa ați publicundat, avidam, vina idam. Este sinasar ca non și ceaido, ca axnan gza. Nu tavi supla și mă uite să facem sa conuri sa zvolgaretida. Și nici armoeba mospeda, ichidam tavi supali și mă dana gagat. Uțoieți arsebuns, meoradi, tansați smel, meoradi romelia. Ischerar, ceați mulidai, zahare, smel de la asta. Esari, producția romelii, zuricele, samicele, argai, hidada, deus, sasco, sasco, romelii, n-am copiu, arim sasco, vepsi. Hude, izule bulia, es patroni, razi, hunde, șenuba, dacă e buli, ca hidus, es producția, da, hidis, erti, sasalo, pasat, hidis, erti, tonas. Salomit chiar gândit,
Ce-i trei? Ești tona ghirs, ești sa salopas. Tu ghirs, adidas este în sas mele. Hutase dolari, hutase dolari, atât de dolari, oriatas hutase sas. Ehla, meți armoeba gavakete. Huda, oriatas hutase gel. În producție, sas mele, migem supe, vaciari, ești, farshalas. Cam e, oriatas, rămâne armoeba zel, la paradis sa cartelose, mitrare, tehna, ești cum. Aveți farshalas, moetona. Când se megobarți, baton, bizina za procurora, dar visul. Da, nu, da, bizina, stau e ca tu, bizina, bizina, să zic că tu să mai fii zgaket, da. Bizina, mega bizina, vila paraget, hoda șori, beura mezeda, magram mere și aia sule vine să azre. Mere me bizina armina halda, si martle da e ca. Susta fi give mohta, ceaișit. Ceaișit, ai smeoradi. Kada saqrelat gamzadebuli Iranshi da nashi Indoechi is chamov kondat chven ta ha im is chven cha imis tudmulobs ekhla imit vaqrom sakartvelo da puli kho gaedineba ekhla ekhla uaresi mokhta ekhla uaresi mokhta ekhla uaresi mokhta batum roman chinetan khelshegulebes khelmozeri shemdgom shedikhar ager internetchi 5 dollarat gamoizer me magalitsat chavdar eksperimenti Da, oțlarat, mi-i vire, pe sa smeli, românii sunt gaciunut pe românii smatsuie, oțlarat. Ormuz da atlarat, pijaki, perangi, atlarat, țavedi bazrobebze, da, nahe, bazrobebze, sam ger ot ger zuiridi, sa nu tono bitroșe mu. Anu cine tma dai pro, pa la periuque, tu ce veni, cui tarmovi kecit, ძალიან თუნდ გომარება შეაღმოჩნდებით. აი ახლა მე ერთი გენიალური ჩვენ ვიცნობთ იმ პიროვნებას ყველა მეუბნება ასეთ რამეს რომ ზივართო ფინეთის სოფლის მეურნეობის მინისტრთან. Და უცბად დარეკა ტელეფონმაო და მიმარ მოიხადა ბოდიშიო, ნუ ეს მაღალი რანგის ის იყო გუნდი ჩასული და მოიხადა ბოდიში მინისტრმა და თქვა რომ პრემიერ მინისტრი მირეკავსო და თუ შეიძლება უპასუხებო და ილაპარაკეს, ნუ ფინურ ენაზე ილაპარაკეს და რომ დაამთავრდაო, თქვა რომ ამოისუნთქეო, რომ ესე იგი და მაწუხებდნენ რომ ძალიან ბევრი და რა არისო ასეთი ამოსუნთქაო და პრემიერ მინისტრმა მითხრაო რომ ჩვენი პროდუქცია უკვე გავყიდეთო, ეხლა შეგიძლიათ ის მეორე კანონი მოიყვანოთ მოქმედებაშიო. ანუ ვიდრე ფინეთი გაიყიდა, მანამდე იყო ძალიან დიდი გადასახადები. უთხრა ეხლა მოხსენი მაგიტაცი. აი ასე უთხილდება ფინეთი, სკანდინავიის ქვეყნები, ასე უთხილდება მთელი ამერიკა. ხედავ ტრამპი რას ამბობს, უნდა ჩამოვიტანო ჩემთან ფასი დავაგდებ ამას ვიზა საქართველოს სულაც საწინააღმდეგო. ბატონო თემურ, კარგია იმას ვლაპარაკოთ, მაგრამ ჩემი აზრით ბატონო ვახში სანამ ძირითადი საშუალება ეკონომიკის რა არის ეს ეკონომიკა წარმოებებია მრეწველობა მრეწველობის გარეშე მრეწველობა არის ხერხემალი რეალური ეკონომიკა რეალური ეკონომიკა ხერხემალია ქვეყნის მისი გარეშე წიაღუა იქნება ამიტომ გამექცა აზრი სანამ ეკონომიკა მრეწველობა და ეს მე ხო სანამ გაზი, დენი და წყალი სახელმწიფოს არ ექნება თავის საკუთრებაში და ხელშესაწყობა წარმოების და ეკონომიკის გასავითარებლად არაფერი ეკონომიკაზე ლაპარაკი საქართველოში არ შეიძლება. აი დღეს ბატონი რომანი ლაპარაკობს უფრო ამერიკულად ვიდრე ამერიკის პატრონები ამერიკას რო აქ უწევენ იმას რატო ამბობ მას ამერიკაში სოფლის მეურნეობაში ელექტროენერგია სხვა ფასითა ყველაზე დოტირებული სოფლის მეურნეობა. ზოგჯერ ორი, ოთხია. ხო, რა სამუდამო. თუ არ შეხვდით. აი, ბატონი რომანსა ჩვენ რომ ქონდა საუბარი ერთ რამაზე შევთანხმდით, რომ ამ წყლის ამ წყალზე რა ფასიცაა დღეს? აი, მე წარმირო. აბა, დღეს რა ღირს ხარ? წყალზე რა ფასიც არის, დენზე რა ფასიც არის, გაზზე რა ფასიც არის? თუნდაც აი ეს წარმოგიდგენია თქვენ აი აგერ მაგალითად ტელევიზიას რო აქვს ინტერნეტი, ის ღირს ადჯერ ზვირი, ვიდრე მოსახლეს რო აქვს გვერდით. Das term soplioshi rogor ari Amerika ratova zlieri mosakhle ikhtis upro zvirs vidre ikhtis mezarme ratom imitro mezarme azgebs khelpas mezarme asakmebs da sazarme unda tsavides tsin da qvel esegi suliat gadabrunebulia qvelaperi amitova vtkat is televizia rumis amitova qureuda kartulis khemzvonli khar tkve nelnela imito gtkhoven chven ro tkveni ezodan unda ipos gadatsema erti ro ezoshi aqs kas khrela sakhis bosneuli khrela sakhis prinveli khrela sakhis ხილი
ყველა სახის ცხოველი ბუზა ის რაც არის თვითონ უვლის თვითონ პატრონობს ყველაფერ ამას ეს არის სასწაული რა როცა ყავს ასეთი კაცი და თან ეს ვინ არის ეს ოლიმპიური ჩემპიონი და მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი და ასე აზროვნებს აგერ აი წიგნი როგორი აქვს გამოცემული არაჩვეულებრივი თქვა ახლა იმას უნდა კონდეს სახელმწიფო სახელმწიფოს ხელში უნდა იყოს ეს სიძლიერე EDF, energeticului compania საფრანგეთის არის სახელმწიფო კომპანია. Ყველა ორგანიზაციას აბსოლუტურად გავლენა აქვს სერიოზული, აბა ჩვენთან ჩაუგდეს ცალკეულ პიროვნებებს. თქვენ რომ ამბობთ, ბატონო რომ და ჩვენ რომ გამოვიყვანეთ, რომ 3-4000 კაცი თუ ბუნებრივი რესურსებს მოიყვანთ მოქმედებაში. Სამწუხაროდ ელექტროენერგია გაითიშა ტელევიზიაში. Ცუდია რომ ეს მოხშირდა. Და კი დენისხარო არა აქვს ტელევიზიას სხვა ამის გამო გაითიშა მაუწყებლობა ბოძის ვიხთით ენერგეტიკაზე ვლაპარაკობდით და ვსაუბრობდით იმას ვარ შეიძლება ასეთი ფასი კონდეს ენერგიას რომ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყნებში წყალი ელექტროენერგია გაზი გაცილებით უფრო იაფადა აქვს და მეწარმე იმითო დგას ფეხზე ამიტომ ძალიან სწორია ეს პოზიცია რომელიც არის მეცნიერთა კონგრესში ქართული ერთობის დარბაზში და ხედავთ თქვენ როგორი ადამიანები არიან ბეჭდმული როგორც ითქვიან ქართული პრობლემებისთვის და როგორი ადამიანები ფიქრობენ მომავალში საქართველოზე მე ძალიან მინდა ბატონო რომან გითხრათ რომ დღეს ბატონი კახა შენგელია მესაუბრო რომელიც დაბრუნდა უცხოეთიდან ეს არის მსოფლიოს უნივერსიტეტების რექტორთა საბჭოს პრეზიდენტი ორჯერ აირჩიეს პირველად მოხდა ეს ისტორიაში და ახლა აღარ უნდა და კიდე მესამე და ევროპის იმათ დატოვეს კიდე ევროპის ნაწილის აი ამ რექტორ ევროპის უნივერსიტეტების რექტორთა პრეზიდენტად დატოვეს ისევ და ჩამოვიდა დღეს გუშინ ვესაუბრა აი ზაზე ჩვენ ქონდა საუბარი აი სწორედ დაკავშირებულია ესე იგი სასუქების წინააღმდეგ და ეს ენდემური ჯიშების გამოყვანა ყველაფერი გამოთქვა რომ ხანგრძლივ იმაში ამას მიეხმარება რომ ამ ეტაპზე ვთქვათ ჩაერთვება ამ პროცესში ორშაბათ სამშაბათს გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული ძალიან მიხარია რომ ეს პროცესი დაიწყო აი ჩვენ საუბრობდით წეღან აი უნიკალური წიგნი რომელიც ბატონ გივი თალაკვაძესთან ერთად ჩვენ თავის დროზე დაიწყეთ 2004-2005 წელში და მივეცით ხელისუფლებას ბატონ ბიძინას გაუგზავნეთ სადაც იყო რა რესურსები აქვს ქვეყანას აი აგერ ეს არის წიგნი სადაც არის ჩამოყალიბებული აწერია საქართველოს ინტეგრალური რესურსები უნიკალური წიგნია სადაც ნახავ რომ რა სიმდიდრეს ფლობს ეს ქვეყანა მე ეჭვმეპარება რომ რომელიმე ქვეყანას აი ასეთი სიმდიდრე კონდეს ჯერ ეს წიგნი არ არის უყოფილი თვითონ ავტორები წერენ ამის თაობაზე ბატონ გივი თალაკვაძე და ბატონ იოსე ბარჩვაძე არიან ამ ეტაპზე როგორც გითხარით ჩვენ დავიწყეთ ამის ისა ეს არის უნიკალური წიგნი და მინდა ვთქვა რომ ის რაც ზეწეღონ საუბრობთ ბატონ რამაზ გახოგიძეს ბატონ გიანადარიაშვილის ბატონ თენგი ჯალიაშვილის ბატონ შოთა ჩხეიძეს ძალიან ბევრ სოფლის პეროვნებაში უნიკალური სპეციალისტები ყავს მეცნიერები წარმოუდგენლად კარგი მეცნიერები ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ და აი ამიტომ ესე იგი გადაწყდა რომ აი ბიოპროდუქტების წარმოება რომელიც მასთან იქნება დაკავშირებული აგრე გითხარით რომ ძალიან კარგია ეს ქალბატონი აქტიურად თქვენ იცნობთ ბატონ რომან და თქვენი რეკომენდაციაც მას ჰქონდა ქალბატონი მარიამ კიკაძე რაღაც არნახულად ჩაერთო ამ საქმეში და გავიდა როგორც იტყვიან ველზე სადღაც იმაში იქირავა ბინა დადის ნუ ამოწმებს ყველაფერს აკეთებს ბედნიერებაა როცა ასეთი ადამიანები არიან ამიტომ ამბობ ჩვენ რომ мотиваცია ჭირდება ყველაფერს და აი ეს არის რომ мотиვირებული გახდეს ყოველი ადამიანი ბატონ რომანს ბატონ ვახშის ბოლო სიტყვა თქვენ 3-4 წუთს პარლებში ბძანეთ და მე შემოდის ძალიან ძლიერი გუნდი აი ამ შემთხვევაში მყავს ბატონი სამეული იქნება სამი დავითი ბატონი დავით კარდავა ჩვენ უკრაინიდან ჩამოვყვანეთ ეს კაცი და ძალიან დიდი გამოცდილებითა ციფრული ეკონომიკა ეს არის საქართველოს მომავალი ასევე არის ბატონი დავით გალიგაშვილი და მესამე დავითი ახალგაზრდა ახალგაზრდა ძალიან დავით კალანდაძე ესენი უნიკალურ რამეს ქმნიან აი აქედან რო გავალთ მე ნახავთ როგორ აწყობენ ამ იმას ბატონი დავითი მოვიდა როგორც ტელევიზიის დირექტორის მოადგილე ქართული ტივის დირექტორის მოადგილე მან მას აქვს ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო წინაადებები აი რაც ჩვენ თქვით აი რაზეც ვისაუბრეთ ეხლა ეს წიგშია მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ბატონ რომანთან მისი შეხვედრა მოგვიყვანს ალბათ იმასთან რომ ციფრული ეკონომიკის თვალსაზრისით
Patoni Romani gahteba soprioși, ertepti pirveli olimpieli, romelici ikneva cnobili, are rogurți olimpieli, aramet rogurți ikneva rogurți, tocat ai sahanci pomogace, rogurți ai sasukevista, moți inaamdegi rogurți organuli, producte bismomhred, zalian beurina, dar ceven ahal roman ruluas, patoni David Kardavas da angundi sașolebit, pacione ptem soprios da, ai garcoului periodi șemdgom, ceven daugi de vitat televizieși. Da, ucveți armogidgent prezentația. Roman Rurua, Ușin, Trezda Hval, Sopliu Maștabit. Ai să te digi, dați-mi mai rău. Echlet, cu el, nu va și de, baton Roman, zanet, da, amit. Da, vă sfulet. Mi-a dat vitro, baton Roman. Roman, da, da, da. Mi-a mimar tot să zic, da, da, Rom, ai ahla, rahat să ieși cu el, da, ușa, arcevele bande. Da, romi mediana tipot. Ceea ce guatlia erta verti ragaza. Ceea ce guatlia sahenzi poebrivi morali. Ai sahenzi po gahtam telianat ai am heli suplebe bis. Camo isobit amoraluri. Amoraluri ar cueva nai, adumna temuri mahahan, caixenai, calbatoni romelic. Galops eclesia și da, radreșia da, am as arabi naracțeți curat de las. Merat ca unde a folosit reacroța Moldivar, Moldivar metropolitanit da, este sami otri huti exi, matholari zis, da, sa și nevia amate ureba da, zogger gazel, zogger bervazel. Arabi naracțeți curat de las, aracțeți. Da, amoraluria, amoraluria, ăla perzi amaze pasul zgebeli, pirveli, piri, am budes, im situați la situați, am batonat cu șimțe zugliciți al motoada, am bolțărom, rahat, rahat, și Europa și pirvelit, hemi suplemovat, Europa și rahat, și este egi mesamevat, mehutevat, da, se șemdec. Arsat, araperi, aravat, ceilalalt, zalian ciamorcenli, zalian hatari, kvegana, romelic, piriki, zalian didari unda e fost, da, RTT pirveli unda e fost, denierevis rating și. Ceea ce vart am dreși imitorom, ceea ce aseti felisuplebebe caus, așa va da zidan mocoelului, isi ho uzneo, helvaneli, da imam da puznaez, da șem de meoret aseti movida, mesamit meotret, cușit si megazat se mocondo, da ke da romeli hac, copil național, mi imate. Eu et hel mai sinanul, gamot, cu toti și mai în scuit, ima se rasa se. Aketebdi tamdeni khlis manzilze. Akhla gushitsin gushin baton gakhariaze mkonda da. Jo armjera gamovida erti batoni da tkva rom ai me momtsons misi formula rom arts natseps arts otsnebas. Jo mets momtsons es magram tavarjera. Arvapirebdi chartvas odam erti rame minda gitkhia rom. Saertot mesnierta kongresma baton romani amase tankhmeba partiidan partiashi morbenali. Ყველა ფეს თავიდანვე წინა არჩევნების დროს იყო მოცნების პირველი პირი და 80% ის ხალხია დღეს მოცნებაში რომლებზეც ერთმანეთს აკებდნენ ადიდებდნენ და დღეს რომ გამოდიხარ ამას ამოდან ან გაჩერდი ნუ იღებ ხმას ან ულაპარაკობ ამ იმაზე ბიძინა ივანიშვილის გარეშე არც გახარია დღევანდელი პრეზიდენტი სისულელე თქვა კობახიძე რომ გამოვიდა ხუთი კაცი არ მიცემდა ხმასო. თქვენ კაი ადამიანის შვილებო, ხუთი კაცი თუ არ მიცემდა ამ პრეზიდენტს ხმას, არ მოგვახვიეთ თავზე. ან წინა პრეზიდენტი რა იყო და ჩვენ ვამბობდით ლადო, ესე იგი ჭანტურიაზე და ვეუბნებოდი ლადო ჭანტურია, აგერ ხავთ მზად, მსოფლიოში ავტორიტეტი ყველაფერი თქვენ მარგველაშვილი აირჩიეთ, მე ეს პრეზიდენტი აირჩიეთ და მოусმინეთ მეცნიერებს, მოусმინეთ კარხალს, ესენი მტრები ხო არ არიან ამ ქვეყნის. გამოდის რომ თქვენ აღმოჩნდით მტრები ამ ქვეყნის, მე იმათ მიმართავ ხელისუფლებებს. Vidre mesniere, ortus, kveganastan, ganata, kvehnistvis, zrunamende, zalem, mishnulovania. Amitom, dges me vetakhmebi baton Romasro, chveni gadatsema ar ari, ars partiebze, ars araperi me sasatsilot mimachnia, is programebi da ager vikhilavdit am ramdeni mekhnesi baton Romanis monatsilebebit, kveganas chirdeba suliat sva proektebi, sva programebi, ai eset chtabitileba, mchevero aravis araperi gamostileba ara aks da isemidian. Ertad-erti gamo tel msoplioshi
Adamianem, Sircheven, Minciplen, Merebi, Gubernatorebi, Erta Dirtivikavi, Chven, Romulzat, Konda, Gamustig, Levada, Chven, Amugwandes, Kaciar Arsebovs, Vinci Mushawa Regiumši, Ihochem Zvaneli, Rajonis, Kalakis, Pharis, Antundas, Ragaz Gauketevija, Darudesas, Aseti Adamianevi, Pulishovnaši, Juknem, Chverudzas, Ragaz Azov, Pikrov, Dizieni, Zarcovnem, Kveganas, Džartat Gaidanes, Bankirevi, Oligarkevis, Martoluba, Oligarkevi, Marto Bizinevanišuli. Rola paragomen bizi bizi ne amanișuli. Schvadan mai întâi șova, puli de oligarche biarii, nici ei să cântere ro gazartuies. Da, este niarii n-am partii evși, da, am partii evși să te evși. Oligarche biz gareșe ei cu erti partia. Metnire matcuies ro am criteriu me vidavar ciot. Halchma da să chela. Da, încăs. Lado cianturiati, mognen. Djibouti. Hogar halchiara. Atunci nisnob. Baton Djibouti nisnob. Zalem beruin mesaiem siashi. Vins bizeria. Mitchare. Dert pironi bazar. Sudi rachalchi. Lado papa va ramaz gafogidze. Zurab khonelidze. Guram kartuelișuli. Debur Georgelidze. Nicolo Chheidze. Erekleșonia. Kia Kvasileva. Kaha Schengelia. Georgi Tandilashvili. Ana Zadzamia. David Galegashvili. Luka Kazanji. Alexandre Kasadze. Zurab. Segi Kumsiashvili. Da, es halchi arvindao. Da, gândesc cu avin meu, zura cum se așteaptă, n-ai tăi ca vite, nu-i sărși, hor, un ahe, tu, ai zura, să... Sami ata se botli, șavi zguiz zirze ceac, supe, adzuele, zguinos, unicaluri pe rune bari, da, martlas, man moki, da, heliet, merab, gibla, zei, hor, nu-i mați, tkua, ai tira rom. Nico Nicolae, se cut, nisu unicaluri, ga mot, sa cartelul, schvela, ze didi partnior, iar șavi zguiz, da, tkali. Ai, isara, sa tkân sa obrut. Soria. Pedniria iskvekana. Momči mi je, me tkvirom morali gvišli s helsta, modit hvelan čavrheda čentašida, a im arčevne bizros ima zekijaru i pikrot, a iz čemi gacije da iz čemi jahlo belije če. Rami šonu vega, vindavuva sam kvekana, umđovesija šen ma ardakubos da armisce nas hma, da čehede objekturat, kvekana zda kadrebs, a je garis tavari, a cerom, čen šegudzile ševcalot, Tu ce nu vikne bit patios ne bit tweeton ce nu tautan da repta. Zaret vaton roman. Da, amit vasulept. Talian sa intereso tema patonebo. Da erti sul mikuiateus. Tavshiro rogur davashorot. Ertmanets. Sahemtsipo da mtavroba. Rugur შეიძლება მისი დაშორება. Radgan, tavrobam, სახელმწიფო აიღო საკუთრებაში. Და ყველაფერი მაგისია ყიდის ბუნებრივ რესურს მიწევს ხალხს ყველაფერს. რიონ წღერმოის მიწერი რიონი გაყიდულია და ხეობა. აბარა არის. რა თქვია ესე იგი იდიოტზე იდიოტია ის კაცი ვინც ამას იზამს. რა თქვია რიონის ხეობა გაყიდე. Რა წაიღებსო? Iar ce ai zis, mă, i-am rionz. Ia scui, ai raunda, am rionz, vergevi, e tica, cu gebinu, raunda, ca tu. Te-ai zis, unde dai ce rost, tu raunda, ca tu. Amitom, ara storia, s-a început ceva. Da, am ceva, s-a că te bine, ta vorba. Halchi, sul, scoaragața, ara per cam și jerariz, am. Hai, n-am rionz, Ეს არის ნამდვილი რომან როა. Ხალხი და თავრობა და სახელმწიფო. Თავრობამ წაიღო სახელმწიფო და ხალხი საერთოდ არ არსებობს მის აზროვნებაში და მექსიკაში. Უნდა ტელევიზიას ვთქო რომ პირიქით ხალხია მთავარი. ხალხია და არა ხელისუფლება არის მსახური და ხელისუფლება გახდა უფროსი. Da, e gau, bet. Mirogor tu e să. Sustat. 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 Amitom, televizia, tu tu gesmi, da, tu e ghes bolunat, e livori, sunt tutiani, ai n-am duli roman uru, ari se es, da, e sari roman uru, romeli ce deba haos. Da, e clar, ce e heba, baton uva și tkvera bzanet. Racu țăria, baton roman, se sună gakete, srum, vinți parlamentis, ken garbi, su veciu ce vhedot. Vinți parlamentul ce vcirde, ba isini avriciu, tot acolo la tavari. Șeputului de galamazebului, tweet markia politicosevi, chiară, magali reputații, profesionalebi, schorebit gamustili adamianebi, romântați cartului suliapt, bagram estmit soplio suntqua, eșcirde, ba tresa cartului aicie, tase de halchida, ce în vicnebit, tvelezeți armatebului cu aganam soplio și da, v-am taurep. Baton romans, mestat, când scoldați cu iubas, etiram, romelis, dacă și rebulia șotani, nici nu i-am zestat. Imediat, nu da vom tărot mai înțe.
ღმერთო მიმრავლე საცმლების დღე. Ასე მთავრდება ბატონი რომანის წიგნი. Მიმრავლე ეჭვის განახლების დღე, შურზე მტრობაზე ამაღლების დღე, მიმრავლე მტრებთან შერიგების დღე, მიმრავლე მტრებთან შერიგების დღე. აბა, ესე იგი, საკუთარ თავთან შერკინების დღე, აი, ვინ შერკინა და მოიგო, საკუთარ თავზე რომ გაიმარჯვა რომანურმა, მერე მოიგო მსოფლიო ჩემპიონობა. სხვათა ცოდვების გამართლების დღეო, ბატონო რომა, სხვათა ცოდვების გამართლების დღე. რაღაცა და ჩემი ცოდვების ანათემის დღეო, მიმრავლეო, მიმრავლე შენთან შეხვედრების დღე, შენთვის ამ ქვეყნის შეხვედრების დღე, ღმერთო მიმრავლე სათნოების დღე, ღმერთო უმრავლე საქართველოს სათნოების დღე. როდის იქნება? საქართველოსი სათნოების დღე იქნება მაშინ, როდესაც განახლებული ეროვნული მოძრაობა შედგება და ეროვნული თანხმობის პარლამენტს ავირჩევთ. Aravit are ies arcevnevi, garde erondului tanhmovis parlamentisă, cu care n-ați invers aigvas, ega, alea zemi ștundovani. Camar Giovitul Cot, mai grat vecot, Magdoba Baton Roman Uruas, Viama Cotru, Clausa Seticaci, Magdoba Baton Vaxis, im Guațele Suis Romanis Tadu, Alem Sakmes Twistea, Magdoba Colas, Vins Bihurada, Vins Fasul Cevski Dero, Ucuro Nam Gadat Semesta, Viama Cot Roman Uruati. Mai grat vecot.